უკვე სტრატეგიულ შეცდომას. კი ბატონო, ბატონ ივლიანეს მინდა ახლა ვკითხო. ბატონ ივლიანე, გესმით ჩემი ხმა? დიახ. ჩვენ ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ მთავრობის წარმომადგენლის ზურაბ ჯაფარიძის, ზურაბ აბაშიძის მერევა. წინაშე მასე ზურას დაუძახე, ზურაბ აბაშიძეთ მოიხსენია. ზურაბ აბაშიძის ვთქვათ ესე ციტატა, სადაც მან თქვა, რომ საქართველოს და რუსეთის საზღვარი არ არის მხოლოდ საქართველოს და რუსეთის საზღვარი, არამედ ეს გარკვეულწილად არის საქართველო-თურქეთის, რუსეთ-თურქეთის და რუსეთ-სომხეთის საზღვარი. რაღაცა დესუვერენიზაციის ნიშნები შევამჩნიე ამ განცხადებას. მე პირადად აქამდე მსგავსი განცხადებები მე მესმოდა რუსი ექსპერტების მხრიდან, რომელიც ვთქვათ სომხეთში ჩადიოდნენ და არწმუნებდნენ ევრაზიული კავშირის უპირატესობაში. თქვენ როგორ შეაფასებდით ბატონ ზურაბის აი ამ განცხადებას? ფიქრობთ თუ არა, რომ საქართველო რუსეთის საზღვარი კიდევ რომელიმე სხვა ქვეყნის საზღვარიც არის? ქალბატონო, თამამდე ამ თემამდე მივიდოდე, ერთი დაკვირვება გამიჩნდა უკვე, რაც ახლა გისმენთ და გიყურებთ. თქვენ გადაცემას ჰქვია თეორემა, მაგრამ თქვენ წაიყვანეთ ის როგორც აქსიომა. ანუ დასაწყისში ბრძანეთ, რომ საქართველოს ახალმა ხელისუფლებამ სამი გზა გააჭირა რუსეთისკენ და მოდით ჩამოყვეთ. აფხაზეთის მიმართულებით ზუსტად ისეთი მდგომარეობა, როგორიც იყო ერთი წლის წინ, სამი წლის წინ და ხუთი წლის წინ. ანუ არაფერი სიახლე მიმართულებით არ მომხდარა. რაც შეეხება საქართველოს სამხედრო გზას ლასის გამშვებ პუნქტს გაფართოებამდე, რა მოგახსენოთ, მაგრამ იმდენი უბედურება დატრიალდა წელს დარიალის ხეობაში, რომ ჯერჯერობით საუბარი არის, რომ აღდგეს იმ მოცულობით, რა მოცულობითაც იყო. რაც შეეხება დაღესტან კახეთის გზას, ჩვენ გვაქვს მონაცემები იმის თაობაზე, რომ 83 კილომეტრიანი მონაკვეთია რუსეთის ტერიტორიაზე საზღვრამდე უნდა აშენდეს ამდენი ხიდი, ამდენი გვირაბი, ამდენი ფული უნდა დაიხარჯოს და ასე შემდეგ. მაგრამ მე მიჩნევა შეკითხვა, რამდენი ხიდი, რამდენი გვირაბი, რამდენი კილომეტრი უნდა აშენდეს საქართველოს მხრიდან, რომელმა კომპანიამ გაიმარჯვა გზის მშენებლობის ტენდერში, ვინ მიიღო გადაწყვეტილება გზის მშენებლობის თაობაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აღმოჩნდება, რომ არცერთ ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს, იმიტომ რომ გადაწყვეტილება ამის თაობაზე ბუნებაში ასევე არ არსებობს. ამიტომ გამოდის, რომ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა იმაზე, რაც შეიძლება მოხდეს ან რაც შეიძლება არ მოხდეს. იქიდან გამომდინარე, თუ საქართველოს ხელისუფლება რას დაინახავს, მეტ მოგებას დაინახავს თუ მეტ რისკებს და საფრთხეებს დაინახავს. ისტორიის ბრძანდებით ერთი რაც მთქმინდა, რომ მე დასაწყისშივე აქსიომად არ მომიხსენიებია რა საკვირველი არცერთი პროექტი. სამი გზა ახსენე და ინიციატივა ხომ გაჩნდა ნამდვილად აფხაზეთის რკინიგზის აღდგენის? ეს ინიციატივა მოდიოდა ბიძინა ივანიშვილისგან. პირველი პირისგან, როდესაც მოდის იდეა და ეს იდეა საჯარო ხდება, ალბათ ღირს ყურადღებით ყურადღებით მოეკიდება. სწორია, მაგრამ იდეა ხოც შესხმული არ არის და მასზე შესაძლებელია საუბარი მხოლოდ თურმეობითში. და ისაუბრავთ. ახლა რაც შეეხება აქ ერთ-ერთი კოლეგის განცხადებას ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივნის თაობაზე, მე მგონი კარგად არ აქვს ან მოსმენილი, ან წაკითხული. იმიტომ საუბარი არის იქ, საუბარი საერთოდ იმით იწყება, რომ რუსეთი საქართველოს მიერ განიხილება როგორც ერთი დიდი საფრთხე. მაგრამ დღევანდელი ვითარება მართლა გვაგონებს აი ისეთ მდგომარეობას, როდესაც სახლში უკვე ყავს დათვი და შენ ამბობ, რომ აი საკმელი ხომ არავჭედო, იმიტომ რომ იქიდან შეიძლება შემოძვეს. აქ არის დათვი. ცხინვალში არის, აფხაზეთში ორი სამხედრო ბაზა, თავისი ტანკებით, თავისი რაკეტებით, თავისი პერსონალით, სხვადასხვაგვარ კიდევ ერთი ბაზა სამხრეთში. აგერ შავი ზღვა იყო ნახსენები და გვაქვს პრაქტიკა 2008 წლის. ამიტომ თქმა იმისა, რომ ეს გზა შენდება თუ აშენდება, ან რუსეთის მხრიდან შენდება იმისთვის, რომ ტანკები გაატაროს, ასე ვთქვათ, მხოლოდ და ტანკები თურმე მხოლოდ მოასფალტებულ გზაზე დადიან და ხრიოგზე, როდესაც ტანკი იმისთვის შეიქმნა სწორედ ხრიოგზე იაროს, მე მგონი ეს უბრალოდ არაპროფესიული საუბარი არის. რისკები არსებობს, გამოწვევები არსებობს, რისკები არსებობს, საფრთხეები, და ეს საფრთხეები აუცილებლად არ არის ტანკებთან დაკავშირებული. შეიძლება გზაზე ტერორისტმაც, რადიკალმაც,
იმოზაოს, შეიძლება მოხდეს იდეების, ან თუ გნებავთ იდეოლოგიების, ასე ვთქვათ, ექსპორტი, რაც ანაკლებ სახიფათო არის და თეორიულად ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ იქ მეორე პანკის სისხლების მსგავსი ვითარება, ეს საფრთხეები ნამდვილად არსებობს, ეს საფრთხეები იქნება შეფასებული სათანადოდ და ამის მიხედვით იქნება მიღებული განაცხადება. აუცილებლად ვკითხავთ ისლამის, რადიკალური ისლამთან დაკავშირებულ საფრთხეებსაც, რა თქმა საკურველია, მაგრამ ახლა უბრალოდ მინდა რემარკა გავაკეთო, ვლადიმერ პუტინის სიტყვებია თვითონ, რომ თქვათ, იმ გზაზე რაც არსებობს ტანკი კი გაივლის, მაგრამ შემდეგ ეს გამოუსადეგარი გახდება ადგილობრივი მოსახლეობისათვის, მხოლოდ 30 კილომეტრია, სადაც დაგებულია ასფალტი, ამიტომ აუცილებელია დაიგოს ასფალტი იმისთვის, რომ ჯავშან ტექნიკამ თავისუფლად იმოძრაოს. ეს განცხადება, შემიძლია რომ სინქრონიც მოგასმენინოთ, ვლადიმერ პუტინმა გააკეთა 2008 წლის თებერვალში, როდესაც ის ვიზიტით იმყოფებოდა დაღესტანში. ეს ერთი, ანუ ეს ასფალტი ჩვენი ინტერპრეტაცია არ არის, ეს არის პუტინის ინტერპრეტაცია, პუტინს ასე ესმის. და მეორე, თქვენ ამბობთ ახლა, რომ საქართველოს ტერიტორიაზე უკვე არსებობს დათვი და შესაბამისად სარკლის მიხურვით, ვთქვათ, ამ დათვს, სარკლის მიხურვა აღარ არის, ნერვიულობა აღარ არის საჭირო. კი, მაგრამ ჩვენ გვახსოვს 2008 წელი ზუსტადაც, როდესაც როკის გვირაბიდან შემოვიდა რუსეთის რეგულარული არმია აგვისტოში, მაგრამ მათ ყავდათ აქ ეს რეგულარული არმია საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ ამის მიუხედავად მათ ისარგებლეს ფსოუდან შემოსასვლელი, შემოვიდნენ აფხაზეთიდან და საქართველოს ჯარმა უკან დახევა დაიწყო სწორედ მაშინ, როდესაც ყველა მიმართულებიდან შემოვიდა რუსეთის ჯარი. ჩვენ არ გვახსოვს არც ერთი შემთხვევა და ცოცხალი მაგალითი გვაქვს ამისი, როდესაც რუსეთმა არ ისარგებლა იმ გზებით, რომელიც მას იმ მომენტისთვის გააჩნდა საქართველოში ჯავშან ტექნიკის შემოსაყვანად. რა გაძლევთ იმის, ვთქვათ, იმაში დარწმუნების შესაძლებლობას, რომ მას უკვე აქვს აქ ამის შესაძლებლობა და ახალ გზას ამისთვის არ გაიყვანს? ხომ უფრო იოლი ხდება მისთვის საქართველოს, ვთქვათ, საქართველოში ინტერვენცია? სხვა თემებს რო თავი დავანებოთ, იგივე ჩვენ არ ვიცით რა მოხდება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, სომხეთს და რუსეთს ერთმანეთთან აქვთ ხელშეკრულება, ოდეკ რაც ქვია, მოკლედ ამ რაღაცა ურთიერთდახმარების შესახებ, სამხედრო დახმარების შესახებ, ირანში არ ვიცით როგორ აირევა სიტუაცია. ანუ ეს გზა რეალურად, აი ჩემ მაგიდასაც თუ დახედავთ, დაღესტნი ყველაზე მოკლე გზაა, რომელიც სომხეთამდე მიდის და ყველაზე ხელსაყრელია ირანში გადასასვლელადაც. რატომ გამორიცხავთ, რომ რუსეთს ეს სწორედ ტანკების სატარებლად ჭირდება? ისევ და ისევ გამოგიგეთ, ჯარი გვინდა, მაშინ რაღაც გვინდა. ისევ და ისევ გამოდის ხალბატონო თამა, რომ თქვენ დაწუნებული ხართ იმაში, რომ მე ვარ დაწუნებული და მე მგონი ჩემი ნალაპარაკებიდან ეს არანაირად არ გამოდიოდა, მე რამოდენიმე რისკი ჩამოვთვალე, რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული იმ გზასთან, თუ კი ის აშენდება. თუ კი ის აშენდება არამხოლოდ რუსული მხრიდან, არამედ თუ კი ქართულ საქართველოს მხრიდან, ექნება მას გაგზელება, შემიძლია გავაგზელო რისკების ჩამოთვლა. მაგრამ ვიმეორებ, იმ ვითარებაში, როდესაც ორი სამხედრო ბაზა იმყოფება საქართველოს ტერიტორიაზე, როდესაც როკის გვირაბს აკონტროლებს რუსეთი და სხვათაშორის ამ გვირაბის რეკონსტრუქცია და მოდერნიზაცია მიმდინარეობს, როდესაც არსებობს შავი ზღვის სანაპირო, როდესაც არსებობს რუსეთის სამხედრო ბაზა გიუმრიში და როდესაც არსებობს ჰაერში ის მდგომარეობა, რომელიც ჩვენ ვიცით როგორი მდგომარეობაა და 2008 წელს ჩვენ, ასე ვთქვათ, ვიწვნიეთ დისბალანსის, პარიტეტის არარსებობის, ასე ვთქვათ, შედეგი, ნუ ვიტყვით, რომ ის გზა არის სწორედ მომაკვდინებელი საფრთხის მატარებელი საქართველოსთვის. ვიმეორებ, მასთან დაკავშირებული არის რისკები, ნაწილი ამ რისკების მე ჩამოთვალე, ნაწილი მიუჩვენია, ასე ვთქვათ, რომ არ ვახსენო აქა და ვთქვი, რომ ეს ყველაფერი იქნება აწონილ დაწონილი, იქნება მიღებული გონივრული გადაწყვეტილება ისეთი, რომელიც შეესაბამება საქართველოს ეროვნულ ინტერესებს და საქართველოს უშიშროების საკითხს. სხვანაირ გადაწყვეტილებას მე აქ, ასე ვთქვათ, ვერ ვხედავ. რომ დავაზუსტოთ ეკონომიკურ ასპექტებზე, რომ ვილაპარაკოთ ეკონომიკურ ასპექტებზეც, კითხავთ, მოდით, რადიკალური ისლამის საფრთხე, რადგან ახსენეთ, ესეც ამოვწუროთ და დავაზუსტებ ბარემ. ან საქართველოს ხელისუფლებას გადაწყვეტილება ჯერ იმასთან დაკავშირებით, გააგრძელებს თუ არა საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის მიერ დაწყებული გზის მშენებლობას, გულისხმობ დაღესტანი კახეთის გზას, ჯერ არ აქვს.
არა აქვს. კი ბატონო, დიდი მადლობა. ახლა გადავიდეთ რადიკალური ისლამის საფრთხეზე და ჩვენ ხედავთ რა ხდება სირიაში, რა ხდება ერაყში. ისიც ვიცით, რომ ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს მეომრები აანონსებენ რაღაც მოვლენების განვითარებას ჩრდილოეთ კავკასიაში. ვიცით ისიც, რომ სადღაც 100-მდე საქართველოს მოქალაქე იბრძვის მათ რიგებში, გაცილებით მაღალი რიცხვი, რამდენიმე ასეული აზერბაიჯანის ტერიტორიიდან, ხოლო ჩრდილოეთ კავკასიიდან 1000 თუ 1000-ზე მეტია კიდევ ამ ჯიჰადისტების რაოდენობა. მთელი მსოფლიო შიშობს, რომ ეს ხალხი, როდესაც სამშობლოში დაბრუნდება, შეიძლება იქცეს სერიოზულ საფრთხედ და თავის ტკივილად მასპინძელი ქვეყნებისთვის და მასპინძელი რეგიონებისთვის. ამ შემთხვევაში, ამ საფრთხის გათვალისწინებით, რამდენადაა მიზანშეწონილი გზის გაყვანა ფეთქებად საშიში ტერიტორიებიდან საქართველომდე? მითუმეტეს გვაქვს ლაფანყურის შემთხვევა, გვაქვს მანამდე პანკისის შემთხვევა, როდესაც ვიბომბებოდით რუსეთის მიერ სწორედ ამ მოტივით, რომ ჩვენ ტერორისტების თავშესაფარი ვართ. ჩემთან არის შეკითხვა? კი, კი, თქვენ შეკითხვა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, საფრთხეა. ერთ მნიშვნელოვნად ჩვენ უკვე გვაქვს ამ და სხვა თვალსაზრისით პანკისის პრობლემა და ეს პრობლემა ჩვენ ორი კუთხით შეგვიძლია დავინახოთ. პირველი, ეს არის ჩვენი ტერიტორიიდან და შესაძლოა ჩრდილო კავკასიიდანაც პანკისის ხეობის გავლით, მე საქართველოს გავლით და თურქეთის გავლით, აი ამ ახალგაზრდა რადიკალების მოხვედრა ისლამური სახელმწიფოს საბრძოლო ქვედანაყოფებში. მოგეხსენებათ, საქართველოსა და თურქეთს შორის უვიზო რეჟიმი არის და ამ ტერიტორიის, ორივე ქვეყნის ტერიტორიის გავლა პრაქტიკულად შეუფერხებლად ხდება. როგორ ხდება მე მათი გადასვლა თურქეთის საზღვარზე არ ვიცი, ეს თურქეთის პრობლემა არის და ამას რა თქმა უნდა ჭირდება, ასე ვთქვათ, მიხედვა. სხვა თუ არაფერი, ჰუმანიტარული, ასე ვთქვათ, მოტივები ჩვენი ახალგაზრდობა უნდა დაიცვათ იმ უბედურებისგან, რასაც წარმოადგენს ფუნდამენტალიზმი და ისლამური რადიკალიზმი და ის, რასაც წარმოადგენს დღეს ისლამური სახელმწიფო. მეორე პრობლემაც თქვენ სამართლიანად ახსენეთ, მათი სამშობლოში დაბრუნების პრობლემა, რომელიც მძიმე არის პრობლემა და მისი გადაწყვეტის გზა ერთადაც საფრანგეთში, საიდანაც ათასეულობით ბოევიკი იბრძვის ახლა ისლამური სახელმწიფოს მხარეზე. მეცაც გეტყვით, თქვათ, ბრიტანეთში მათელ კოალიციაში განხეთქილებაც კი მოხდა იმის გამო, თუ რა გზას გახოლოდნენ. ამიტომ აქ საჭირო არის თანამშრომლობა ჩვენ მოკავშირეებთან, უპირველეს ყოვლისა ჩვენ ევროპელ და ნატოელ მოკავშირეებთან ინფორმაციის გაცვლა, გამოცვლა და ერთობლივი ღონისძიებების, ასე ვთქვათ, პაკეტში გადაწყვეტილებების მიღება და შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა. რა თქმა უნდა, დაუშვებელია, რომ საქართველოს ტერიტორიაზე აქეთ იქით მოძრაობდნენ აი ამ იდეოლოგიით და არამხოლოდ იდეოლოგიით, არამედ იარაღით აღჭურვილი ადამიანები.